დილამშვიდობისა ჩემო მეგობრებო. ესე იგი, დღეს არის 25 მაისი. ჩვენთვის ჩვენ ოჯახში ძალიან დიდი დღეა, ბედნიერი და ვართ ხალისიანები და აფორიახკებულები სიხარულისგან და რა ვიცი, სულ ასე თქვენც ბედნიერი გახარებულები და რა ვიცი, უამრავი ლამაზი და კარგი დღები გქონებოდით. ხო, ერთი სიტყვით ბევრი ვერ ვილაპარაკო. დღეს ველოდებით იოს, თომას და სოფოს მოდიან საქართველოში. ხო და დედაჩემი ამდენ სოფოს გემოვნებაზე აკეთებდა ყველაფერს და ახლა დიდი ბებია ბატონო შვილთაშვილის გემოვნებაზე აკეთებს. არაფერს არ უქნა, არ წიწაკა, არ ძმარილი, ყველაფერზე იძახის, ამას იოგას ინჯავს და ბოშ რო გავასინჯოთ, მერე მწარე რო იყოს, მერე წიწაკიანი რო იყოს, მერე მარილიანი რო იყოს და აგერ ხა საინში მოგვიწევს შევკმაზოთ ჩვენი საჭმელი. ხო, ასეთი ბედნიერები და გახარებული ვარ. მე ყავას მივირთ მოვაგერებ, წრუპავ, დიდკო საქმიანობს, როგორც ყოველთვის ჩემმა დედამ ღმერთო დიდხანს მიცოცხლე და მიეც ჯანი და ღონი და ყველას დედებს აბსოლუტურად, ვისაც ყავთ და ფუსფუსებს ასეთი დიკოები სახლში, ხო და ჩვენ ველოდებით უნდა დავხვდეთ სოფოს და მოვაპანწოლოთ ჩვენი პატარა კაჩუნია სახლში. ხო და დედამ გააკეთა მაყვალი გოგოება ამოიღო იმის თქმა მინდა და ამისთვის ვწერდი ვიდეოს და აგერ ვლაილაობ სხვა რაღაცას. მაყვალი ქონდა გაყინული. ოღონდ ის დიდი მაყვლები კი არა. ტყის მაყვალს რო უძახიან ადრე რო მაყვალი იყო. ხო და ხო ტყის. ხო და ის ტყის მაყვალი ამოიღო გაყინული ქონდა და ვაიმე გოგოებო, ესე იგი გეგონება აგერ გავიდა ახლა ბურდებზე მოკრიფა და მეიტანაო. ისეთი გემოქონდა, რო გალღვა, ხო, ისეთი ხალასი და ის იყო კაი სუნი ქონდა და გეგონებოდა ახალი დაკრეფილი. ხო და გააკეთა მაყვლის წვენი და ახლა სოფოს უყვარს მაყვალში საწყობილი წიწილა. იმერეთში ვიცი რომ იციან ახლა მაყვალი და სხვა გეში არ ვიცი თუ იციან მაყვლის წვენი, ვინც არ იცის მაყვლის წვენი, გაწურული მაყვალი როგორც ტყემალს ისე იკმაზება და იწყობა წიწილა შიგნით. ის პურზეც კაია, ცხელპურზე და ჭაძეც გადასარევია, მინდა გითხრა. ესე თქვა გალღვა ჩვენი გაყინული მაყვალი. ასე არის გოგოება. ახალივით არის ჩულქს ეძებს ახლა ეჭები რომ გავწურო მაყვლის საწური. აყენებდა ვერ. ბაიმე შემეცოდა ისე მაყვალისთვის გიჟდები მეთქი რა ფერა მწარებს ეიგრაფე სიმწირთხელები და კლეძილი და ეკლი. ესე იგი გამოვარ რა ის თქვა ინკას ქეწვეჭუბენე ერთი ამბავი უცი რაღაც შენი ბუდკა გაქვს მე უთხარი აქანა სხვა საღა შეუძლია რომ დადგეს და რომ მიიწიოს მაყვალი შენ სულ არ გაქვს მე უთხარი ამ ერთ ადამიანს აქვს და გეკითხა და არ ცუთას ფერილი აიგებდა ასე გაიგონით ალბათ მე უთხარი ამდენი რა თქინდოდა თქო და მიყვება ახლა რომ ვიღაც ქალიო იდგაო ყიდდაო და ბუდკასთან სადაც იდგა ის კაცი იჩხუბებოდა რაყენებდაო და გავიფიქრეო გულში ჩემი ბებიაც ადრე მახსოვს მეც ბავშვობაში ყრიფავდა მაყვალს და ვედრით მე მიქონდა ზესტაფონში და ყიდდა გოგოებო და წარმოიდგინეთ ერთხელ რო გაყიდა ასე მოკრეფილი მაყვალი წარმოგიდგენიათ თქვენ ახლა ბურდზე რამდენი უნდა იკოწიალოთ და ხელები მართლა დატყავული ქონდა საწყალ ბებიაჩემს რომ 2 და 3 ვედრა მაყვალი მოეკრიფა ხო და ერთხელ იმ მაყვლის ფულით მიყიდა ფანდური და მოვდიოდი იქიდან უჩხაკუნებდი ამ ფანდურს და ახლა მაშინ პატარა ვიყავი მაგრამ ახლა ვფიქრობ ბებია რა არის და ზოგადად ქართველი ბებიები ასეთები არიან
ერთი სიტყვით ველოდებით ჩვენ კაცუნას ვართ ემოციებში ბედნიერები და გახარებულები თქვენ სულ ასე გახარებულები და ბედნიერები იყავით ჩემო კარგებო ხო ახლა შემეკითხებით იქ კომენტარებში და თავი რო შევიწუხოთ დღეს არ ძალიან საპასუხოდ პასუხი ანუკა რატო არ მოცა ანუკა ვერ მოდის რაცა თავისი მიზეზების გამო ყველაფერი კარგად აქვს და ბედნიერადაა მისი მეუღლე მუშაობს და თავის სამსახურიდან ვერ მოდის შაშანაც იყო ანა ჩამოსული მეუღლის გარეშე და წელს ასე გადაწყვიტა რომ არ წამოვიდეს და მე ჩამოვა სხვა დროს. ხო და მოდის მარტო ბებო კაცი, ბებო სიხარული კაცი, კაცური, ბები ახლა უზდელია, იმიტომ რომ ფიქრობენ ორივე ბებიები დიდი და პატარა ბებია, როგორ დავმალოთ ჩვენი ნივთები, რომ იმ რახაროხით არ დაგვიმტრიოს. უკვე ჯერ ჩამოსულა ბავშვი.